იმერეთის რეგიონში კიდევ ორი სოფელი გაზიფიცირდება. წყალტუბოს მუნიციპალიტეტში სოფელ საყულიისა და მაღლაკის ბუნებრივი აირით უზრუნველყოფა მიმდინარეობს. მაღლაკში 1630, ხოლო საყულიაში 5582 კომლი გაზიფიცირდება. იმერეთში სახელმწიფო რწმუნებული გუბერნატორი გივი ჭიჭინაძე რამდენიმე ოჯახს პირადად დესტუმრა და გაზი საზეიმო ვითარებაში სიმბოლურად დაანთო. ღონისძიებას ვიცე-გუბერნატორი იოსებ ხახალეიშვილი, წყალტუბოს მუნიციპალიტეტის გამგებელი კონსტანტინე მამისეიშვილი და მაჟორიტარი დეპუტატი ცოტნე ზურაბიანი ესწრებოდნენ. იმერეთის რეგიონში მიმდინარე წელს 14 სოფელი სრულად გაზიფიცირდა, ხოლო 57 სოფელში გაზსადენის მშენებლობა მიმდინარეობს. გრძელდება გაზიფიცირების პროცესი იმერეთის რეგიონში. ახლა ვიმყოფებით წყალტუბოს მუნიციპალიტეტის სოფელ მაღლაკში, აკაურზების ოჯახში, სადაც მოხდა სიმბოლურად გაზისანთება და ეს სიხარული უკვე ეწვია რა ბევრ სოფელს. ეს დიდი სოფელი გახლავთ, 1300 კვლიანი სოფელია. აქამდე ვიმყოფებოდით ასევე წყალტუბოს მუნიციპალიტეტ სოფელ საყულიაში, იქ ორი ოჯახს მიულოცეთ და ეს პროცესი გაგრძელდება მანამდე, სანამ არ მოხდება სრული გაზიფიცირება მთელი რეგიონის. ვარ მრავალშვილიანი დედა და ამ მთავრობის ვარ ძალიან კმაყოფილი. და დღეს საინთო ბუნებრივი გაზი ჩვენთან და რასაც ზიხნის მანძილზე ველოდებოდით. და ძალიან დიდ მადლობას მოახსენებ მთავრობას. კამდე ჩვენს მაღლაკს, წყალტუბოს რაიონის სოფელ მაღლაკს არ ქონდა გაზიფიცირება საერთოდ. და აი დღეს აი გუშინიდან მოწყებული ყველაფერი გაკეთა იქამდე, რომ გაზი შემოეყვანა და გაკეთა ყველაფერი. ეს და დიდი მადლობას ვუწევთ.